კოალიცია ნინო ბურჯანაძე გაერთიანებული ოპოზიციიდან ლაკოდეხის მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატი ისაკო ცქიფურიშვილმა სოფელ გვიმრიანის ამომრჩევლებთან წინასაარჩევნო შეხვედრა გამართა. მან ამომრჩევლებთან დასახულ მიზნებზე და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. მოსახლეობამ სოფლის პრობლემები გააცნო და კანდიდატს მხარდაჭერა გამოუცხადა. ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, რომელიც სწორი არჩევნების შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ შედეგს. ვერ ავირჩევთ სწორად ადგილობრივ ხელისუფლებას. არ გვექნება შედეგი დამიჯერა. იმის გარანტიას გაძლევთ, რომ ყველა თქვენთაგანის მაჯისცემაზე რომ ხელი მექნება დადებული, ამის გარანტიას ვიძლევთ. არც პირობების დადებას არ ვაპირებ, ზოგიერთი ვით რომ ამას გავაკეთებ, იმას გავაკეთებ. რაც ეკუთვნის ის უნდა გაკეთდეს. ამიგეთ, მე არავის, ამას ბევრი შეიძლება თავის თავზე იწერს, მე გავაკეთებ. ხალხს რაც ეკუთვნის იმას არ აკეთებდნენ და ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენ. მე ჩემი მისვლის მიზანი ზუსტად ეგ არის. აუცილებლად გააკეთეთ ხალხო სწორი არჩევანი. ნუ დავაბრალებთ კიდევ და კიდევ სხვას. ჩახედეთ ყველა კანდიდატს თვალებში. ყველას მოусმინეთ. აუცილებლად, იმიტომ რომ ვინ ამბობს სიმართლეს, ვინ არის ვისი გამკეთებელი, ვინ სუფთა ფურცლიდან მოდის და ვინ გაკეთებული საქმით ამბობს. ვაიმე, ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს, ძალიან არხები არ არის დარტყმული იმაზე პოლიებზე. წყალდიდობა შარშანწილი იყო თუ შარშან. წყალდიდობა მოკლედ წაგვიყო რა ყადებში, სახლებში. და ისევე ჩვენი კაცი გვირჩევნია გენაცვალე, ვიდრე მოსული, რა ვიცი, შეიძლება იმან აჯობოს, მაგრამ ჩვენი კაცი გვირჩევნია მაინც. და რატომ? რატო და პირნათელი ეს კაცი მე ასე ვიცი, ასე ვიცი ჩემი აზრით. არის ვარგის განცვალე, გადავაყენებთ ისევე. გზა ჩვენ არა გვაქვს წესიერი წყალი, ჩვენ არა გვაქვს ბურდი, ჩვენ გვაქვს და თუ რამეა ყველაფერი პრობლემაა. ახლა ისაკოსტინი კი როცა იყო, აი დათო ლობჟანიძე მაგალითად საბჭოს თავმჯდომარე, მივედით განცხადებაც მივიტანეთ, მაგრამ თქვენი ძალებით უნდა გათვინოდა. მე ბურდების თავით არ მაქვს რა ვქნა. ძალიან კარგი ბიჭია, მე დიდად მოხარული ვიქნები თუ ეს მართლა დადგება სათავეში. არის პიროვნება ესეთი, რომ რომლისაც ვიჯერ აყოლებ ეს. რაღაცნაირი, რა ვიცი, სასახურეობრივია თუ რასაც ქვია ის კაცური გვერდშედგომა თუ რამე, ჯერ ისედაც სამსახური არ აქვს ყოველ შემთხვევაში და რაც შეუძლია ხალხს გვერდში უდია და რაც შეუძლია ყველანაირად ხალხს გვერდში უდია რა. დღემდე და თუ ეხლა რა თქმა უნდა თუ სამსახური ექნება და რაღაც ისეთ თანამდებობა ექნება, ალბათ რა თქმა უნდა უფრო მეც გააკეთებს. ბევრი სიკეთე დაგვიკეთა პირადად ჩემ ოჯახს და ყველას. რა სიკეთე გაგიკეთა? დახმარება, კი, ხელი გაგვიმართა, ახლა არ არის ყველაფერი თვითონ თუ ახსოვს, მე მახსოვს. და ამის გულისწინ მე ბევრგან არ დავდივარ, მაგრამ რომ გავიგე რომ ისაკო კენჭისო, შევძელი და მოვედი. ამჯერად ჩვენ ვიმყოფებით ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ გვიმრიანში, სადაც გამგებლობის კანდიდატი ისაკო ცქიფურიშვილი შეხვდა საკუთარ ამომრჩევლებს. მინდა ავმჩნო, რომ საკმაოდ დიდი მხარდაჭერა გამოუცხადა მოსახლეობამ ისაკო ცქიფურიშვილს, გააცნეს სოფლის პრობლემები, კიდევ ერთხელ შეახსენეს და გამარჯვების შემთხვევაში და გამგებლად არჩევის შემთხვევაში კანდიდატი დაპირდა უკვე აღნიშნული პრობლემების ეტაპობრივად მოგვარებას. მისთვისაც ცნობილია აღნიშნული პრობლემები, ეს არ ეხება ვთქვათ მარტო კონკრეტულად ამ სოფელს, ეს არის ზოგადი პრობლემები, ეს არის მთლიანად მუნიციპალიტეტის პრობლემები, რომელიც წლების მანძილზე არის დაგროვილი და რატომღაც არაფერი არ გადაჭრილა მოსახლეობის სასიკეთოდ. მას ვიტყოდი, რომ დრო არის უკვე, რომ ჩვენი ხალხი მართავდეს ჩვენს რაიონს და ვაქცევდეს ყურადღებას იზე, რასაც ვეიწყობ ჩვენ. ჩვენ სხვა ანგარიში არა გვაქვს. ჩვენ ავირჩევთ ჩვენსაც და პატივცემთ ყოველთვის და ყოველი რამს და გვერდში დავუდგებით ყოველთვის. არ ვიცი. ჩვენი ყველაზე უხუცესი.